Koalitsiya ქართული ოცნების ლიდერები ვაშინგტონში ვიზიტს დან არძობენ. ირაკლი ალასანია და თედო ჯაფარიძე დღეს სენატორებს შეხვდნენ და საქართველოში არსებულ წინასაარჩევნო ვითარებაზე ისაუბრეს. ალასანიას თქმით, ვაშინგტონი მხარს უჭერენ იმას, რომ საქართველოში კონკურენტუნარიანი არჩევნები ჩატარდეს და ამ არჩევნებში მოქალაქეებს თავისუფლად მონაწილეობის შესაძლებლობა მიეცეთ. თედო ჯაფარიძის ცნობით, საუბარი ასევე შეეხო ბიძინა ივანიშვილის გარშემო შექმნილ პოლიტიკურ მდგომარეობას, ამერიკა-საქართველოს ურთიერთობებს და მომავალ პერსპექტივებს. Როგორც დღეს კალბატონმა ჰილარი კლინტონმა ისაუბრა თბილისშიც, ასევე სენატორებიც იმას ძრზე არიან, რომ აუცილებელია შეივსოს ეს დეფიციტი დემოკრატიის უახლოეს დღეებში და პრაქტიკულად საქართველოში ყველა მხარს უჭერს იმას, რომ ჩატარდეს კონკურენტული არჩევნები, ყველას შეეძლოს თავისუფლად მონაწილეობის მიღება. თქმა საუბარი იყო ჩვენს კოალიციაზე, ბატონ ივანიშვილზე, იმ სიტუაციაზე, რომელიც შექმნილია ის გარშემო. რა თქმა უნდა, საუბარი იყო საქართველოზე, მის მომავალზე, პერსპექტივებზე, ნატოზე, ევროკავშირზე, ამერიკა-საქართველოს ურთიერთობებზე.